Teddy Petze. Bravo! Ra ar minakhaws, magram ai tantsekva da tan ro ukravdes. Ara ara, madloba ra, me mgoni fonograma iqves, kho? Ara. Fonograma pekadrebis to, eh? Aha. Ara. Me ukravdi. A martla shen ekha mush. Ekha shegvdia ro da ukratide da itseko marto. Давай эти дагунтице. Ძალიან მაგრები ხარ, ძალიან. გაგვახარეთ, გაგვახალისეთ და რაც თავარია, ნუ ხალხს ესე ძალიან მოსწონს. მე ვამბობ ძალიან, ძალიან დიდი უდიდეს ის. მეგობრებო, როიქ თქვია ნიჭიერი, თქვენ ხართ უდაოდ ნიჭიერები, ამიტომ ჩემგან გაქვთ პირა თქვა. ვამბობ ის. გიგი ამბობ ის. გადაცულები ხართ ბავშვებო. მადლობა დიდი. გადაცულები ხართ. პირდაპირ კიო. იო კიო. გილოცავთ, გელოდებით შემდეგ ბიჭებს.